Ირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელებასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს პროკურორი მაია ჯვარშევშელი აკეთებს. Მან 2016 წლის მარტში ფარული კადრებით შანტაჟთან დაკავშირებულ კითხვებს გადაცემა რეაქციაში უპასუხა. პროკურორი აცხადებს, რომ პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებთან დაკავშირებით პროკურატურაში მყისიერად დაიწყო გამოძიება და სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობაში რამდენიმე მაღალჩინოსანი მიეცა. მაია ჯვარშევშელის თქმით, დანაშაულის განხორციელებისთვის უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე რეგისტრირებული კომპანიები იყო გამოყენებული, სადაც უკვე გადაგზავნილი ილია შესაბამისი შუამდგომლობა სამართლებრივი დახმარების თაობაზე შესაბამისად გამოძიება აღნიშნულ პასუხებს ელოდება. მოვლინდა და შესაბამისად სამართლებრივი პასუხისგებლობაში იქნა მიცემული კონკრეტული სამი პირადი ცხოვრების ამსახველი მასალის გადაღებაში ბრალდებული პირები, ესენი გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები. პასუხისგებლობაში მიცემული იქნა 8 პირი. მოცემულ საქმეზე მსჯავრდებულნი არიან კონსტიტუციური საფრთხობის დეპარტამენტის უფროსის ყოფილი მოადგილე, სხვა მაღალი თანამდებობის პირები. მათ განსაზღვრულია სხვადასხვა ვადით თავისუფლების აღკვეთა და მოცემული საქმის განხილვა ამჟამად გრძელდება სააპელაციო სასამართლოში. საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიება ნაწილში მიმდინარეობს ინტენსიური გამოძიება და ამ გამოძიების ფარგლებში ყედდება ყველაფერი კონკრეტული დამნაშავეების გამოსავლენა. დანაშაულის განხორციელებისთვის გამოყენებული იყო უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე რეგისტრირებული კომპანიები. შესაბამისად გამოძიება მოითხოვს ამ უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე გადაიგზავნოს შესაბამისი შუამდგომლობა სამართლებრივი დახმარების თაობაზე და აქედან მიღებული უნდა იქნეს შესაბამისი პასუხები. გაგზავნილია არაერთი შუამდგომლობა უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე შესაბამისი სამართლებრივი დახმარების მოთხოვნით. გამოძიება ელოდება აღნიშნულ პასუხებს და ამ პასუხებზე მნიშვნელოვნად წილად არის დამოკიდებული შემდგომი შემხოდრისა გამოძიება მოქმედება.